სახელითა მამისათა, დadzისათა, დაწმინდისა სულისათა. იდება და მადლობა უფალს, აი მეორე კვირა გავიდა დიდ მარხვისა და დღევანდელ კვირიაკეს თქვენ მოისმინეთ სახარება, რომელიც ძალიან საგულისხმოა თითოეულ ჩვენთაგანისთვის. ამ სახარების შინაარსი ასეთია, რომ მაცხოვარი კაპერნაუმში შევიდა სახლში და როგორც კი გაიგეს, რომ მაცხოვარი არის სახლში, მიაწყდა ძალიან ბევრი ხალხი, რადგანაც მაცხოვრის ერთი სიტყვა მათთვის იყო ძალიან დიდი ნუგეში, შვება, სიხარული და მაცხოვარი მრავალ სასწაულს ახდენდა და ხალხი სულ დაჰყვებოდა და მთელი სახლი გაიტენა, მთელი ეზო, ანუ ძალიან გადაიჭედა იქაურობა და ამ დროს მოყავთ განრღვეული, ანუ დაკუნტებული ადამიანი, რომელსაც არ შეუძლია თავისით მოძრაობა, 4 ადამიანს საკაცით და რადგან ვერანაირად ვერ შევიდოდნენ შიგნით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხალხი იყო, არა მარტო შიგნით, გარედანაც ისმენდნენ, ადგნენ და ახადეს სახურავი და ზემოდან ჩაუშვეს აი ეს ინვალიდი ადამიანი. და მაცხოვარმა რომ დაინახა მათი ესეთი დიდი რწმენა, უთხრა რომ შვილო, მიგეტევნე შენ შეწოდებანი შენი, ცოდვები გეპატიება. ანუ ეს რწმენა რომ დაინახა. ანუ რა რწმენაზე აქ ლაპარაკი? იმ რწმენაზე, რომ მიუხედავად იმისა, რომ ვერ შევიდნენ, ხო? აი ეს მოიფიქრეს, რომ რადაც არ უნდა დაждდომოდათ, მაცხოვართან უნდა მieყვანათ ეს ადამიანი. ეს ადამიანი აუცილებელი იყო, რომ ისულიყო მაცხოვართან ყველანაირი პირობით. აი დაარღვევდა ყველანაირი პირობით. წარმოიდგინეთ, ის ბანი ახადეს და ისე ჩაუშვეს. და ეს იყო დიდი რწმენის, დიდი იმედის საფუძველი. და ამიტომ ეუბნება უფალი, რომ მოგიტევნე შენ შეწოდებანი შენიო. და იქ ყოფმა ფარისეულებმა, სადუკეულებმა, რომელიც მუდამ ასევე თან დასდევდნენ ქრისტეს, არა იმიტომ, რომ მისგან მადლები აქვს, არა, რაღაცაში რომ დაეჭირათ, რაღაც არასწორი სწავლება, რომ წამოსცენოდა თითქოს მაცხოვარ და შემდგომ დაებეზღებინათ იგი. და მაცხოვარმა გულისხმა ხო, ანუ მიხვდა, რასაც ფიქრობენ, ესენი ფიქრობდნენ, რომ გმობას ამბობს, რადგან ერთადერთი ვისაც შეუძლია ცოდვების პატიება, ეს ღმერთია. და მაშინ ეუბნება, რომ ნახანაო, თქვენაო არ გჯერათო, რომ აი ეს ცოდვების პატიება შემიძლიაო, მაშინ ხო იგივე ნათქვამიაო, მოგიტევნე შეწოდებანი და ახდეკ აიღე ცხედარი შენ და ვიდოდე. და ეუბნება აი ამ ადამიანს, ახდეკ აიღე ცხედარი შენ და ვიდოდე. და მართლაც ეს დაკუნტებული ადამიანი წამოდგება, გაიმართება, აიღებს ამ ცხედარს, ანუ აი ამ საკაცეს და წავა და რა მომენტია, ღმერთს ადიდებდნენ აი ეს ხალხი, ვინც ამას მოესწრო. და მოდით ახლა ნახოთ, რას გვასწავლის დღევანდელი წაკითხული სახარება. წმინდა მამები ამბობენ, რომ აი ამ საკაცეზე მწოლიარე ავადმყოფი თითოეული ჩვენთაგანი ვართ. თითოეული ჩვენთაგანი სახია, იმიტომ რომ ყველა ძალიან გვჭირდება განკურნება. ზოგ გჭირდება განკურნება სასმელისგან, ზოგ გჭირდება განკურნება თავის ამპარტავნებისგან, პატივმოყვარეობისგან, ზოგ გჭირდება განკურნება ჭორაობისაგან. არ შეუძლია მაგალითად, რომ სამსახურში რომ მივატყათ, არ ილაპარაკოს. აი რომ უთხრა, რომ ხმა არ ამოიღო, მისთვის ეს იქნება ძალიან დიდი სასჯელი, იმიტომ რომ მას დაპატრონებული ყავს აი ეს მრავლის მეტყველების და ჭორაობის ბოროტის სული. ბევრი ამას ვერ გზნობს. ეს ადამიანი შეიძლება ვერც გზნობს, რომ ამით არის შეპყრობილი. ბევრი დაავადებულია სიზარმაცით, ბევრი დაავადებულია ნაყროვანებით, ბევრი დაავადებულია პატივმოყვარებით, რომ მასზე კარგი ლაპარაკონ და მრავალი ბოროტის სული არსებობს და მეტნაკლებად ადამიანები ამით ავართ დაავადებული და
წარმოგიდგინეთ, ყველას გვჭირდება უფალთან მიახლება და ყველას გვჭირდება განკურნება, მაგრამ უფალთან მიახლება ესე ადვილი არ არის. უფალთან მიახლება სჭირდება ბევრი რამ. ვნახოთ ახლა სიმბოლიურად ეს რას ნიშნავს. აი 4 ადამიანი, რომელსაც მიყავს ეს მე-5 ადამიანი საკაცით, ეს არის ჩვენი გრძნობადობები. ხო? ხედველობა, სმენა, 5 გრძნობადობა აქვს ადამიანს. და მაქსიმალურად ერთიც რომ ცოდვაში შედის, იმ წუთშივე გონება უნდა მოარიდოს. ესმის რაღაც ბილწი სიტყვა, ესმის ვიღაცის განკითხვა, ესმის თანაზიარი რო არ გახდეს, უნდა მოერიდოს. ხედავს რაღაც ბილწს, რაღაც ან ტელევიზორში უნდა მოარიდოს თქვა. ანუ ეს ადამიანის გონება უნდა განაგებდეს, რომ რაიმე ცოდვაში არ შევიდეს და ამ ცოდვის ბოროტისული არ დაეპატრონოს ამ ადამიანს. და ამით ადამიანი ყველა თავისი ორგანოთი უნდა ცდილობდეს, რომ ცოდვაში არ ჩავარდეს. მეორე გაგება არის ის, რომ ადამიანები ვალდებულები ვართ, დავინახეთ გაჭირვებას ჩავარდნილი ადამიანი, არ მივატოვოთ. შეძლების ლაგვარა დახმარების ხელი გაუწიოთ, რითაც შეგვიძლია. აი როგორი დახმარებით ხელიც გაუწოდეს აი ამ 4 ადამიანმა, აი ამ დაკუტებულს. ასე რომ ეს გვახსოვდეს, რომ ეს არის ერთ-ერთი მთავარი რა. მაგრამ შეხედეთ, თქვათ ადამიანი ამეებს ასრულებს ყველაფერს, მაგრამ მაინც ვერ მიდის უფალთან. რატომ? იმიტომ რომ ბევრი ხალხი ანუ ეს სახურავი უნდა ახსნან ბანი და უნდა ჩაუშვან, ჩაშვება, დაბლა, დასვლა. ანუ ეს არის ერთგვარი სიმბოლიკა თავდაბლობისა. აი ეს არის ძალიან მთავარი ხალხი. ადამიანმა სულ ეკლესიები რო აშენოს, ადამიანმა სულ სიკეთეები რო გააკეთოს, ადამიანმა სულ რო ილოცოს და სულ რო იმარხულოს და ადამიანმა რო აი ყველაფერი ისე გააკეთოს, თქვათ, რაც ევალება ხო ქრისტიანულად და ამ დროს ის იყოს პატიმოყვარე, ამპარტავანი, არ დაიმდაბლოს თავი. ის ვერ მივაუფალთ. აი წარმოვიდგინეთ თვით ბოროტის სული სატანა, ვინ იყო, ის იყო ბრწყინვალე ანგელოზი და შეხედეთ რომ აი ყველაფერი ქონდა და ერთადერთი თავდაბლობა არ ქონდა და ამპარტავნების გამო დაეცა და ბრწყინვალე ანგელოზისგან ბნელეთის ანგელოზი გახდა. ეხლა ბევრი ჩვენთაგანი ვერ გზნობს ამპარტავნება რა, მე ვარ ამპარტავანი ფიქრობს. აი თქვათ ვიღაცამ ცილი დაგწამა. აი შეესეთო შენ არ იყავის რომ მომპარე მე ვთქვათ ხალხში. იმ წუთში გაბრაზდებით, იმ წუთში იტყვით რომ ეს ვინ არის ცილს რომ წამებს იმ წუთში. არადა მაცხოვარს ყველაზე დიდს ღმერთს ყველაზე დიდ ცილსაც წამებდნენ. რა არის ეს ცილისწამება? ყველაზე დიდ ღმერთს სატანობას წამებს, სატანის ძალით აკეთებ ამ სასწაულებსა. ანუ ვახსოვდეს ერთი რამე რომ ქრისტე გვეუბნება, თუ მე ცილი დავწამე, შენს დაგწამებენ, თუ მე მდევნე, შენს გდევნია, მე ჯვარზე გამაკრე, შენ ჯვარზე უნდა გაეკრა, ისე ვერ მოხვა ჩემთან. ეს ჯვარცმა ახლა 21 საუკუნეში ვინ გაგვაკრავს? აი სწორედ ამეების დათმენა ჩვენი ერთგვარი ჯვარცმა. და ვინც დაითმენს ამას თავდაბლობით როგორც სიმშვიდე მერწმუნეთ რომ ეს ადამიანი ახლოს არის ღმერთთან. წმინდა მამები ამბობენ რომ სათასას უფეველსაო აქ აწერიაო, ეხლა ეს აპოკრიფული რა თქმა უნდა ის აწერიაო თავდაბლობა. ხოლოდ თავდაბალი ადამიანი თუ შევარდ რა თქმა უნდა ამ თავდაბლობასთან მას პარამეტრს უნდა ქონდეს, მაგრამ ამ პარტავანი ვერაფრით ვერ შედის სათასასუფეველში. ეს უნდა გვახსოვდეს. აი როგორც დაბლა ჩაიყვანეს აი ეს
დაკუნთებული ადამიანი და განკურნა უფალმა, ასევე გვჭირდება თვითონ ჩვენთაგანს თავდაბლობა. ასევე გვჭირდება, რომ ჩვენ არ ვიყოთ მოაზროვნე ისეთი, რომ თითქოს მე იმაზე მეტი ვარ რაღაცით. შეიძლება რაღაცით მეტი ხარ, მაგრამ გაცილებით ის წინ ადგას შენზე. ჩვენ ხო არ ვიცით, უფალია გულთამხილავი. ვთქვათ, ალბათ როგორი ზიზღით უყურებდნენ ეს ფარისევლები ავაზაკს, მარჯვნით რო გააკრეს მაცხოვრის, კეთილგონიერ ავაზაკს უწოდებენ მას. როგორ ფიქრობდნენ, რომ ეს წარწყდება 100%-იანი, იმიტომ იმდენი ცოდვები აქვს ჩადენილი და რა თქმა უნდა თავისთავად უფრო მეტად აფასებდნენ ვიდრე ამ ავაზაკს. მაგრამ შეხედე ეს ავაზაკი შევიდა პირველად სათავსას უფეველში. ჩვენ არ ვიცით ღვთის სამსჯავრო ღმერთი გულთამხილავია ხალხო და ამიტომ არავინ არასოდეს არ უნდა განვიკითხო და ყოველთვის თავდაბლობით უნდა ვიყოთ. მეორე კვირა გავიდა დიდმარხვისა, ვისაც არ დაგიწყიათ მარხვა, დღეიდან მაინც დაიწყე. ეს თქვენთვისვე საჭიროა და მარხვასთან ერთად რა თქმა უნდა ლოცვა, აღსარება, ზიარება. ეცადეთ რომ აი ეს ყველაფერი რაც დედა ეკლესიამ დააწესა, ყველაფერი გავაკეთოთ ისე თავდაბლობით, მოთმინებით, მორჩილებით, რომ ღვთის მადლი შემოვიდეს ჩვენში, როგორც შემოვიდა ღვთის მადლი აი ამ დაცემულ, დაკუნთებულ ადამიანში და განიკურნა ეს. ღმერთმა მოგწეს იმიზალო, რომ ჩვენც განკურნებული ყოფილიყავით ცოდვებისაგან. Amen. Amen.